რა გამოვიწერე თემოდან 260 ლარად. ალა იქ ეს ვიდეო მე გამომიწერე და დავიწყოთ. პირველი ნივთი გვაქვს ესეთი ხის ჯამი, რომელიც ღირდა 40 ლარი. ეს იგივეა? ანუ ორი გამოვწერე. 80 ლარი მარტო ამ ორ ჯამში გადავიხადე. ესეთი საჭრელი დაფა გამოვწერე, 17 ლარი ღირდა და ოკეი. ეხლა გადავამოწმე და ორი ერთნაირი დაფა გამომიწერია. და ყველაზე სასაცილო ის არის, რომ ეს იგივე დაფა გამოვწერე და ერთი ღირდა 17 და მეორე 31 და მე ვარ დებილი. სამი ზომის თასი გამოვწერე. ეს სამივე ღირდა 18 ლარი. ჭიქა თავისი საწრუპით და თავისი საწმენით. ეს ღირდა 17 ლარი. ეგ ლალი! ეს გამოვწერე რძისთვის. ეს ღირდა 7 ლარი. რაღაცა ძალიან შუშის ხმაც არა აქვს. ეს ღირდა 12 ლარი. უსაყვარლესი ყავის დასასხმელი გამოვწერე. მე მგონი ეს გაზს უძლებს, არ ვიცი. ისევ ხის ნივთები, ეს ღირდა 10 ლარი. ეს ღირდა 12 ლარი. Yes! აუ, ეს ლამაზი ჭიქა. ეს ჭიქა ღირდა 14 ლარი. რომელი მოგწონთ დამიწერეთ კომენტარებში. მე მგონი მარტო ეს მჭირდება. ნავებს გადავყრი. ეს ყუთი გამომრჩენია და მეორე ესეთი ჭიქაც მიყიდია. ანუ ყუთი კიდე გამომრჩა და ესეც მიყიდია. ანუ ორ-ორი რატოა ყველაფერი? ღმერთო, გამაგებინე აბა.